ფიშის თერაპია, რომელზეც სტუმრებთან ერთად ვისაუბრეთ, ზოგადად საინტერესოა, მაგრამ მშობლებისთვის შესაძლოა განსაკუთრებულად ღირებული იყოს. ასეთი თერაპია წარმატებით გამოიყენება ისეთი პრობლემების დაძლევისთვის, როგორიც არის ქცევის სხვადასხვა დარღვევები, ურთიერთობების სირთულეები, მომატებული ღელვა, შიშები, პოსტსტრესული დარღვევები, ნერვის და მეტყველების განვითარების პრობლემები. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან მრავალფუნქციური საგანმანათლებლო სივრცის დიალოგის დამფუძნებელი სალომე მგელაძე და ფსიქოლოგი თეონა დემეტრაშვილი. ასევე ჩვენ ჩართვა გვექნება დიალოგოსი, მოგესალმებით. დიალოგშტევისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ასევე ჩართვა გვექნება დიალოგოსიდან სალომე მომცემიძე, ნონა გიუნაშვილთან ერთად და ბავშვებთან ერთად შემოგვერთება და ამ თერაპიას უშუალოდ ნახავთ. მანამდე კი სალომე თქვენთან დავიწყოთ, რამდენი ხანია რაც ეს ცენტრი ფუნქციონირებს და რა მიმართულებები გაქვთ, ანუ თერაპია რა მიმართულებით? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. დიალოგოსი არსებობს დაახლოებით მარტიდან. ახალბედა ვართ, ესე ვთქვათ, ჩვენი ძირითადი მიმართულებები არის თერაპიული კუთხით გვაქვს სამი. ეს არის დრამთერაპია, ქვიშაზე ხატვა. დრამთერაპია ძალიან შთამბეჭდავია. კი, ძალიან შთამბეჭდავია ნამდვილად. დრამთერაპია, ქვიშაზე ხატვა და კიდე გვაქვს მშობლების და შვილების საერთო აქტივობა, dance mix-ი. ანუ შაბათ დღეს, როდესაც მშობლებს აქვთ დრო, შეუძლიათ მოვიდნენ შვილებთან ერთად და ერთად იცეკონ. დრამთერაპიაზე ორი სიტყვით გეტყვით, რომ ეს არის სოფლიოში ძალიან გავრცელებული თერაპია, როდესაც ბავშვს შეუძლია ამ თერაპიის მეშვეობით დაიხარჯოს უარყოფითი ენერგიისგან, რაღაც აგრესია გამოხატოს. ეს ფსიქოემოციური ფონისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის წრე, სადაც ალბათ ყველაზე მეტი ბავშვი დადის დიალოგში. ეს ინტერესი არის ანუ. კი. რაც შეეხება ქვიშაზე ხატვას, ქვიშაზე ხატვაც ერთგვარი არტ თერაპიის სახეა, ქვიშა თერაპია და საკმაოდ ხშირად ვაწყობთ, ანუ ტრადიციულად წრის გარდა, რომელიც კვირაში ერთხელ არის, კიდე გვაქვს ხოლმე ვორკშოპები, სადაც ასევე მშობლები და შვილები მოდიან ერთად და ერთად ხატავენ ქვიშაზე. იგივე დატვირთვა აქვს, რაც მაგალითად რამ თერაპიას, რაზეც უკვე ვისაუბრე. და მე წინეს წერი სამზადისი ხო არ ჭირდება, ბავშვები ხო არ უნდა მოამზადოთ ამისთვის განსაკუთრებული რამე უნდა? არა, წინასწარი სამზადისი არ ჭირდება. 15 წუთით ადრე მოდიან ბავშვები, ჩვენი მასტერი ნონა გიუნაშვილი, რომელიც ნიჭიერის გამარჯვებულია სხვათა შორის, უბრალოდ უხსნის რა და როგორ ხდება და შემდეგ აი ძალიან ეს ექსპრომტად იწყება ეს სამუშაო პროცესი და ძალიან დიდ სიამოვნებას იღებენ ბავშვები. სიამოვნება ერთია, თეონა, მეორე არის უკვე შედეგები, ხო? სალომემაც ახსენა რომ მშობელთან ერთად ამას ალბათ კიდევ განსაკუთრებით მნიშვნელობა აქვს, რომ შობელი და ბავშვი ერთად იყოს ჩართული გარკვეულ აქტივობაში. დიახ, ზოგადად ვიტყოდი, რისთვის არის კარგი ქვიშაზე ხატვა, ავითარებს ნატიფ მოტორიკას, კარგი არის სენსორული სფეროსთვის, ეხმარება როგორც სამომე მაგნიშნა, ფსიქოემოციური დაძაბულობის მოხსნაში და რაც ახლა თქვენ თქვით, მშობლების ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანია. თავისთავად მშობელი ბავშვისთვის პირველი ავტორიტეტი არის და როდესაც შობელი ინტერესდება რაიმე აქტივობით, ბავშვი შესაბამისად ინტერესდება და ამით ასევე ისინი ამ პროცესში უკვე თიცნობენ ერთმანეთს, სხვადასხვა მხარეს ხედავენ ერთმანეთში, ქმნიან ერთ საერთო კომპოზიციას და თანამშრომლობით ურთიერთობას აყალიბებენ. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მართლა რომ შობელი იყოს უშუალოდ ბავშვთან ერთად ჩართული რაღაც პროცესში, აქტივობაში. და რამდენი ხანი გრძელდება ესეთი სესიები თერაპია? ანუ ეს არის წუთები, საათები თუ ან შეიძლება რომ მაგალითად ჩაინიშნოს კვირის განმავლობაში რამდენჯერმე იყოს? აი თქვენ ეს ურჩევდით შობლებს ერთჯერ გაიარონეს თუ სისტემატიურად აკეთებს? სისტემატიურად, რა თქმა უნდა, უკეთესი არის კვირაში ერთხელ ტარდება ხოლმე ჩვენთან, რაც სამი მაგნიშთა ვორკშოპები და საათი 1 საათის განმავლობაში გრძელდება. მე ალბათ თვითონაც უჩნდება სურვილი გამეორების, ანუ ის რო არ გახდეს რუტინა, ამასაც აქვს ხო ალბათ სამე მნიშვნელობა, თქვათ რომ ბავშვისთვის შეიძლება ერთხელ ორჯერ ნახოს და მე შეიძლება მობეზრდეს ამ მხრივ რამდენად არის თქვათ ინტერესი ხანგრძლივი. იცით როგორ არის, არიან ბავშვები რომლებსაც აქვს სურვილი რომ ანუ მრავალჯერადი ხასიათი ქონდეს, მაგალითად მე თვითონ სამი შვილის დედა ვარ და ჩემი შვილები ძალიან დიდი სიხარულით ჩაბათობით მოდიან დიალოგოში რომ ქვიშაზე დახატონ და ერთი სული აქვთ რომ რაღაცა ეს გაკვეთილი ესეთი სიტყვა არ შეესაბამება, მაგრამ ამ ვორკშოპით დაკავდნენ და ასევე გვაქვს კიდე ერთჯერადი ხასიათისაც და ზოგი ბავშვი მაგალითად ერთჯერადი ხატვითაც კმაყოფილდება. თუმცა მგონია რომ აი ბავშვებს რომლებსაც აი პრობლემები აქვთ იმათვის კიდე განსაკუთრებულად უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აგრესიის დაძლევაში მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის შინაგანი სამყაროს გამოხატულებაში და ემოციურ თვითრეგულაციაში. ხო, აი როგორი ბავშვი ვთქვათ, ბევრი სხვადასხვა მიმართულებაა, ხო, განსაკუთრებით ვთქვათ ვისთვის შეიძლება ლება ესეთი თემის თერაპიები იყოს სასარგებლო და კარგი.
Zogadat qualasthvis sasargeblo ari. Qualas sasargeblo aris gansakutrebit, visats ksevitsi sirtulebi aqs, anu rodesats mshobas da shvils ragats dazabuli urtertoba sheizba itkvas ese. Amas ak asakebi, kho bavshis ragats tskhovebashi aris iseti asakebi, khad khad rodesats rtuli aris khom saertoenis moetsebna da am shemtkhovashi tsalbot kargi aris mskavse. Diakh, diakh, ratkomda. Իծ դրա ինտերեսებს თვითონ 1 საათი არ არის ხო მოკლედ დროთან მითუმეტეს ამ ასაკის ბავშვებისთვის და რამდენ ჩერდებიან რამდენ თვითონ ეს პროცესი გასართობია და სახალისო იმიტომ რომ რთულია ხა მე სწავს შვილი და ყველაზე მეტად ეგ მიჭირს რომ აი 1 საათის განმავლობაში სადღაც ერთ ადგილას იყოს კონცენტრირებული აი გიპასუხებთ გუშინ მაგალითად გუშინდელი ვორკშოპი გრძელდებოდა საათ ნახევარი დაახლოებით და რო დამთავრდა ყველა ბავშვმა გააპროტესტა არ ეყოთ ანუ უნდათ რომ კიდე გაგრძელებ კიდევ გაგრძელებულიყო და ეს სხვათაშორის ეს არტ თერაპიის სახეობები აი დრამ თერაპიაც და იგივე ქვიშაზე ხატვაც ძალიან ეხმარება ბავშვს კონცენტრაციაში აი კონცენტრაციის დეფიციტისთვისაც ძალიან კარგია იმიტომ რომ ეს ხო არ არის რაღაც რუტინული დავალებების გაკეთება და ასე შემდეგ ბავშვებს თვით გამოხატვაში ეხმარებათ აი ვერბალურად რასაც ვერ გამოხატავენ არტ თერაპიის მეშვეობით გამოიხატება უკეთ და შესაბამისად ეს პრობლემა არ შეგხვედრია პირიქით უფრო არ ყოფნით ვიდრე დაუშვათ ეზრდება რა. კიდე სასიამოვნო პროცესია რომ მართლაც არ ფესდება. ერთობი ხო ამ ერთობები თავიდან ბოლომდე. მე რომ მომინდეს ახლა რომ აი ხვალ მოვიდეთ და ჩავიტაროთ ეს თერაპია. აი როგორ და ამ ფორმა არსებობს, უნდა შევდავრეგისტრირდეთ, დაგიკავშირდეთ თუ როგორ უნდა მოიქცეთ. ჩვენ Facebook გვერდი გვაქვს, სადაც იდება ხოლმე ივენთები და რეგისტრირდებიან ადამიანები ბმულზე ძალიან მარტივად, დარეკვითად შეიძლება. რამე შეზღუდები თქვა ასაკის ხრივ არის მინიმალური ზღვარი თქვა. რა ასაკიდან შეიძლება როგორც თერაპია პრინციპში არანაირ შეზღუდვებს არ აწესებს 4 წლის ასაკიდან შეუძლიათ ბავშვებს სრული სასკოლო ასაკი და ზემოთაც თუ უბრალოდაც ექნებათ სურვილი არ არის პრობლემა კი ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ ეს პროცესი ვნახოთ როგორც დაუპირდით მაყურებელს არაფორმალური განათლების პლატფორმა დიალოგოსში გადავინაცვლოთ საიდანაც სალომე მომცემიძე შემოგვიერთდება არ ვიცი რამდენად სადა მან უკვე ძალები გამოსდის თუ არა ქვიშის ქვიშით ხატვა თუმცა თავად გვეტყვის დილამშვიდობისა რთულია სალომე მოსინჯე შეთვითონ დილამშვიდობისა ძალიან რთულია ძალიან რთულია არ მეგონა ესეთ რთულ თუ იქნებოდა ერთი შეხედით შეხედეთ ეკრანს რა ლამაზი სამყარო დაგვიხატა ნონა ნამდვილი ახალი წელი მოვიდა ჩვენთან და შეგრძნებათ ესეთი გებადება, როდესაც ხატავს და შენც გინდა რომ ესეთი დახატო? ხო, ცოტა ნადრევად მოლოდინი გვაქვს ალბათ, მაგიტომ. მაგრამ არ გამოგვდის. ძალიან ბევრი ვეცადე, ფიფქის დახატვაც კი არ გამომდის, როგორც მასწავლა იმ ხელა შრომა სჭირდება. თუმცა კი თერაპიას რაც შეეხება, დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს ნამდვილად სასიამოვნო პროცესია, როდესაც აკვირდები და ცდილობ შენ თვითონაც დახატო. ნონა გვეტყვის უკვე რა განსხვავება არის და რა შეგრძნებითი განსხვავება შეგვიძლია ავხსნათ ხატრობაზე, ფურცლის ხატრობაზე და ქვიშის ხატრობაზე. პირველ რიგში მოგესალმებით დილამშვიდობისათ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. იცით რა არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი რატო აღმოჩნდა ჯერ იმას ვიტყვი. ზოგადად მე ვარ ძალიან სულსწრაფი. მიყვარს რაღაცა უცებრო კეთდება და რა ძალიან ბევრი წვალება არ ჭირდება, დრო არ ჭირდება და ბავშვები ხო ასეთები არიან. და აი აქ ქვიშაზე შეიძლება ძალიან სწრაფად შეიქმნას რაღაცა ნახატები. მე ერთი ნახატიდან მეორე ნახატზე გარდაიქმნას, ნახატად გარდაიქმნას და გარდა ამისა აქვს რაღაცა ჯადოსნური ეფექტი. აი ეხლა კიდე ნაკლებად ხედავთ ის ანუ მეტად დაბნელებული უნდა იყოს და რაღაცა ისეთი ჯადოსნური ეფექტი აქვს კი ნამდვილად რომ თითქოს რაღაცა სხვა ზღაპრულ სამყაროში ნენელა შენ თვითონ ხმდი და შენ თვითონ ეშვები ამ სამყაროში ხო როგორ რა შეიძლება იყოს მაგალითად მშობლისთვის და ბავშვისთვის ერთად მუშაობის პროცესი რა შეიძლება დადებითი მოყვეს ამას და რა შეიძლება გამოიწვიოს რა კავშირი შეიძლება იყოს უფრო ჯერ ერთი მინდა აღვნიშნო, რომ ეს ნამდვილად არის ფსიქოლოგიურად ძალიან დიდი თერაპია ადამიანისთვის. არ ვიცი, მე პირადად შენ თავზე რო ვთქვა, ძალიან მომშვიდებს ხოლმე ხატვის პროცესი და რა შეეხება მშობლის და ბავშვის ჩართულობას, აი ერთ დაფაზე შეიძლება ერთად შეექმნან რაღაცა ნახატი, რაღაც დეტალი დედამ გააკეთოს, შვილმა გააკეთოს და ეს ერთობლივად ურთიერთობისთვის და აი ამ სიმშვიდისთვის, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან
მოდი თავად მშობელსაც ვკითხოთ, რატომ გადაწყვიტა, რომ სწორედ ეს კურსი, ეს თერაპია ერჩია საკუთარ შვილთან რომ მოსულიყო და ერთად გაეკეთებინათ ეს საქმე დილომშვიდობისათაო. დილომშვიდობისა. იცი რა, სულ ფიქრობთ ხოლმე, როგორ გავატარო ჩაბატკვირა ბავშვებთან და საინტერესო და მე ვფიქრობ ძალიან კარგი საშუალებაა იმის, რომ დაგეგმო დღე საინტერესოდ, მრავალფეროვნად, მართლა განტვირთვის და რაღაც ერთგვარი თერაპიის საშუალებაც არის და ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მიხარია მე და ჩემი შვილი, რომ ესე ერთ პროცესი როგორი აღმოჩნდა ესეთი? ძალიან საინტერესო, ძალიან რთული. ნონას რო უყურებ, მგონია რომ ძალიან მარტივად გამოვა რაღაცა და მეც როგორი ნაძვისხი გამომივიდა. ძალიან საინტერესოა, ძალიან. არის ნამდვილად არსებობს რაღაც მარტივი ფიგურები, რის დახატვაც ნებისმიერ ბავშვს შეუძლია და ნებისმიერ ადამიანს. დახვეწადია მე მგონი. ხო, სწავლადი. თქვენ შულთან, დიახ, ტექნიკურ. თქვენ შულთან ერთად რა კავშირი შედავთ, რა კავშირი გაქვთ, როდესაც ერთად ხატავთ ამას ყველაფერს? აი ამ მომენტში რა დავინახეთ, რა დავინახეთ? მოდი შენ მიპასუხე, შენთვის როგორი იყო, შენ როგორი არის ეს თვითონ ხატვის პროცესი ამ ქვიშაზე? ძალიან კარგი არის. ძალიან უყვარს, ძალიან უყვარს ნინიას ხატვა და ერთი სული ქონდა, როდის დაიგეგმებოდა და შეგვექნებოდა საშუალება, რომ მოსულიყავით აქ და ელოდებოდა ძალიან დიდი ინტერესით ქვიშაზე ხატვას და ძალიან კმაყოფილია. კი, ჩართვის წინ გითხრა უკვე, რომ ხატვა ძალიან უყვარს და ძალიან მოეწონა კიდევაც ესე ერთობლივად რო შექმნით სამყარო. ძირითადად ნონამ და ხატა, მაგრამ მაინც ძალიან გვესიამოვნა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ ამ საქმიანობაში და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაეცნობა ამ ხატვის საიდუმლოს. მადლობა სალომე, დაგემშვიდობებით. პრინციპში ყველა დღე, ალბათ უქმეებზე უფრო განსაკუთრებით მაღალია ინტერესი, მაგრამ ყოველ შესაძლებელია, როდის არის შესაძლებელი საათებსაც აქვს თერაპიის შემთხვევაში, მაგალითად კვირის დღეებშია პირიქით, საღამოს, სკოლის მერე, იმიტომ რომ ბავშვები მოდიან დაღლილებით, ცოტა დასტრესილებით და ნოის დრამ თერაპია აძლევს საშუალებას, რომ ფრთები გაშალონ და უბრახუნებენ და თელოვარყოფით ემოციას გამოსცემენ და ქვიშაზე შობ კი და ქვიშაზე ხატვა კი უფრო შაბათ კვირის დღეებშია. Просто симпатичный кирос кирос. Дяди, спасибо. Стоуробиствус позитивно. Спасибо, что вы с нами. Спасибо.